მოჭოვოთ ეს არის Minecraft-ის სერია ნომერი 5. ამ სერიაში ვეცდები, ვიპოვე Ender Fortress-ი და Blaze Road-ები შევაგროვო, რომ მივახლოვდე დრაკონთან ბრძოლას. Წავალახა Nether-ში, საკმარისი ბლოკები არ მაქვს. დამჭირდეს. სხვადასხვა მხარეს უკვე ვიყავით, ერთი ამ მხარეს და მეორე აქეთ. ებოდომა. აღმოსავლეთ და დასავლეთ ვიყავით. ეხა წავალ მაშინ. სამხრეთიც ვიმყოფილოთ, მგონი. ამიტომ ჩრდილოეთით წავალ ახლა. Да, и будет фортрессе. Там я начитал эту цавсу лопал, с рапотой поводит. Ჭირდება მინიმუმ 6 Blaze Road-ი. მაგრამ ჯობია ცოტა მეტი ქონდეს. ახლა როგორ ვაცალი შევაგროვეთ, ანუ მეტი აღარ ჭირდება. და აი ამ ადგილს ვიპოვეთ, ეს არის გამყოფი ადგილი Fortress-ის, ანუ სასახლის. აქეთ ამხარეს Blaze Spawner-ებია. ხოლო აქეთ ამ მხარეს შეიძლება Nether Ward-ი შეგვხვდეს, რომელიც გვჭირდება ელექსირების დასამზადებლად. ამიტომ ახლა მაგას მოვძებნე. აი უკვე ვიპოვეთ. ამის გავსი კონსტრუქცია და აი აქ არის Nether Ward-ი, რომელიც იზრდება Soul Sand-ზე. ეს ამას დავკრეფავ. მიუხედავად იმისა, რომ გარეთაც ხვდება. და გამრავლება შეგვიძლია, ამიტომ არ არის აუცილებელი ძალიან ბევრი შევაგროვოთ. Და რადგან ჩესტებიც ხვდება ფორტრესში, შეგვიძლია მოვძებნოთ და დავლოცოთ აკაურობა, ბევრ რაღაც შეიძლება ვიპოვოთ. Nether Fortress-ში ასევე არიან სკელეტონები, Wither სკელეტონები და მათი მოკვლის შემდეგ რაღაც შანსი არის, რომ თავი დააგდო და სამი ცალი თავით შეგვიძლია გავაცოცხლოთ ყველაზე ძლიერი ბოსი Minecraft-ში, Wither-ი. რა თქმა უნდა, ხმალზე ლუტინგს არ გვაქვს, უფრო მეტი შანსია შანსდის, რომ რასაც მოკლოთ დააგდოს ბევრი რაღაც. ანუ აუცილებელი რაც იყო, ისინი ყველაფერი გვაქვს. Nether Ward-ი და Blaze Road-ი. ახლა შეგვიძლია უკვე უკან დაუბრუნდეთ.
ეხა უკვე შეგვიძლია ელექსირების გასაკეთებელი მაგი დავაწყოთ, რომელსაც ჭირდება cobblestone და ერთი ცალი blaze rod. ასევე blaze rod-ის პუდრია საჭირო, blaze powder, რომ ეს ავამუშაოთ. Და შემდეგ უკვე შეგვიძლია ელექსირები ჩვენ გავაკეთოთ. უმეტესობას nether wart-ის ჭირდება, რადგან ჯერ წყლის ბოთლები Accord Potion-ზე მოთხოვნა გადავაკეთე, Accord Elixir-ებად და შემდეგ უკვე ნებისმიერ სხვა ელექსირად. ახლა განახეთ კიდე რა დანიშნულება აქვს. Blaze Road. Blaze Road შეგვიძლია პუდრებად გადავაკეთოთ, როგორც უკვე განახეთ. და აი ამ თვალებით, Ender Pearl-ებით შეგვიძლია გავაკეთოთ Ender Eye of Ender, რით შეგვიძლია უკვე პორტალი ვიპოვოთ. Portals აქვს 12 სლოტი, ანუ 12 ცალი თვალი გჭირდება, მაგრამ არის შანსი, რომ თვალი რამოდენიმე თვალი ავტომატურად იყოს დამაგრებული. ამიტომ შეიძლება 12-ზე ნაკლები დაგჭირდეს, მაგრამ აი ჯობია თუ არც ერთი არ იყო დამატებული, 12-ი გქონდეს. გზაში შეგვიძლია ესენი ავაწყოთ. თუ მაგალითად ესენი გჭირდება, სხვა რაღაცაში შეგვიძლია ცოტა ნაკლები გამოვიყენოთ, შევინახოთ, სანამ პორტალს არ ვნახოთ, რომ შეიძლება ნაკლები დაჭირდეს. ვიდრე 12. და რადგან გზაში შეიძლება ეს გაგვიტყდეს კიდეც, ამიტომ ასაჭიროთ ცოტა მეტი გქონდეს ვიდრე 12. ამდენ ხა უკვე საშუალება გვაქვს, თუ მოვისურვეთ, დრაკონის პორტალი მიპოვოთ, მაგრამ ჯობია უფრო მზად ვიყოთ, უკეთესი არმორი გქონდეს და უკეთესი, ანუ ბოუ კი ძლიერი გვაქვს, მაგრამ უკეთესი ხმალი ჯობია გქონდეს და ცული. და ყოველ შემთხვევაში რამოდენიმე ელექსირი, რომ გაგვაძლიეროს და ასე შემდეგ. ახლა გავაკეთებ სისუსტის ელექსირს, რადგან თუ იპოვეთ ზომბი ვილჯერი, ამით შეგვიძლია გამკურნოთ, რადგან უკვე გვაქვს ოქროს ვაშლები, მხოლოდ ეგღა დაგვრჩენია. ამისთვის საჭიროა ფერმენტირებული ლობის თვალი, როგორც მახსოვს წინა ვიდეო გაკვეთილში შეგავხსენე. აი გვაქვს აქ უკვე ფერმენტირებული. ახლა გვინდა ბოთლებიც არიელი. ეს ბოთლები ჩავალაგოთ დაბლა, ხოლო ფერმენტირებული ამობის თვალი მაღლა. და იგი გავაკეთებს სისუსტის ელექსირს. მაგრამ ეს გავს ელექსირი იქნება, როგორც ახლა ხელში მიჭირავს. ანუ მარჯვენა ელექსირს დავაჭერთ, დალევას დაიწყებს. ეგ არ გვინდა, გვინდა რომ გადასაგდები ელექსირი გავაკეთოთ და ამისთვის განფაუდერი უნდა ჩავსვათ. Redstone-ით შეგვიძლია დრო გავზარდოთ, მაგრამ რადგან ამას მხოლოდ ვიღანებთ ზომბის განსაკურნად, დიდი დრო არ არის საჭირო საერთოდ. აი ბოქს ვიქნეს პოუში. ანუ ახლა უკვე ფიზიკურად თუ ვიპოვეთ ზომბი ვილიჯერი, შეგვიძლია მაშინვე გავკურნოთ, ან სახელი დავარქოთ და როცა გვინდა მაშინ გავკურნოთ. გავზარდოთ ფერმა. Bone meal შეგვიძლია გავზარდოთ და უფრო მეტი
ვიტსი დები დაიყრება და უფრო მეტად გავამრავლებ ეს ერთ ფორმულს. Nazil şey oyna ha. Ben şöyle bir dokçuyuz. Şöyle matlit. Halıça dalaketat. Da am halıças თუ აქ დავსვათ ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ და გადმოვიდეთ, ხოლო ცხოველები ვერ გადმოვიდეთ. ეს პირველი უკეთესია. თუ გვინდა დრაკონთან ბრძოლა ძალიან უსაფრთხო იყოს, შეგვიძლია slow falling elixir-ი გავაკეთოთ, რაც ნიშნავს, რომ ნელა ჩამოვარდებით სიმაღლიდან, თუ რადგან დრაკონს შეუძლია ძალიან მაღლა უისროლოს. Და ჩამოვარდით, რა თქმა უნდა, სიცხლა დავაკლდება და მოკვდებით. Მაგრამ თუ ამ ელექსირს დავლებთ, ნელა ჩამოვალთ, რაც ნიშნავს, რომ სიცხლა დავაკლდება. ელექსირი რო გავაკეთოთ, ფანტომის მემბრანა გჭირდება. ფანტომები ჭირდებიან, თუ სამი დღეღამი არ დავიძინეთ. მეოთხე დღეს ჭირდებიან ღამით და მათ დაღუწვის შემდეგ შანსი არის, რომ მემბრანა დააბრუნონ. რითიც უკვე შეგვიძლია გავაკეთოთ ელექსირი. კარგი იქნებოდა უფრო მომზადებული რო ვიყოთ უკეთესი ენჩანტმენტებით, უკეთესი იარაღებით. მაგრამ ჩემი აზრით ეს სრულიად საკმარისია, უბრალოდ ცოტა მეტი ის არის და მჭირდება, ვიდრე ეხა გვაქვს. და ისრები შეიძლება ვიშოვოთ. თუ შეგხვდება ვილიჯი გზაში, მათ გაუცვლით ემერალდებს ან სხვადასხვა რაღაცებს ისრებში. ამიტომ ვფიქრობ, რომ მომავალ ვიდეო ფოტოში უკვე შეგვიძლია დრაკონის მოსაკლავად წავიდეთ. ორ შემთხვევაში პორტალი მაინც ვიპოვოთ. მადლობა ყურადღებისთვის, თუ რაიმე კითხვა გაკომენტარეთ და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოგაკვეთილში.